ხანუმ გზად გამოშვებას ბაშარ ასადის რეჟიმს თურქეთში სირიელი სამხედროების მორიგი ჯგუფი გაექცა. ამჯერად თურქეთის საზღვარი 85 სირიელმა ჯარისკაცმა გადაკვეთა. მათ შორის 7 ოფიცერი და 1 გენერალია სამხედროების გარდა. ერთი დღის განმავლობაში თურქეთში სირიის 200-ზე მეტი მოქალაქე გადავიდა. ასულ კვირას მეზობელ ქვეყანას ოჯახებთან ერთად 33-მა სამხედრო მაღალჩინოსანმა შეაფარა თავი. თურქეთში ამჟამად სულ 35,000-მდე სირიელი ლტოლვილი იმყოფება. Кайроში სირიის ოპოზიციის წარმომადგენლებისა და არაბული ლიგის ორდღიანი შეხვედრა მიმდინარეობს. მხარეები კრიზისის გადაჭრის გზებზე მსჯელობენ. სპიკერთა პანელმა, რომლის შემადგენლობაშიც თურქეთის, ქუვეითის, ყატარისა და ერაყის საგარეო საქმეთა მინისტრები შედიან, ოპოზიციურ პარტიებს გაერთიანებისკენ მოუწოდეს. დელეგატების თქმით, ქვეყნის მომავალი თავად სირიელმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს. საერთაშორისო საზოგადოება კი მშვიდობიანი პოლიტიკური პროცესის მხარდაჭერას განაგრძობს. სირიაში სამოქალაქო დაპირისპირებას უკვე 13,000-მდე ადამიანი შეეწირა. Курилис კუნძულებზე რუსეთის პრემიერ-მინისტრის ვიზიტს იაპონიაში უარყოფითი რეაქცია მოყვა. არქიპელაგზე დიმიტრი მედვედევის ჩასვლას ოფიციალური ტოკიო აპროტესტებს. მედვედევი კუნძულებს უკვე მეორედ სტუმრობს. იაპონია კი კურილიას თავის ტერიტორიად მიიჩნევს. კუნძულების ოკუპაცია საბჭოთა კავშირის დროს მეორე მსოფლიო ომის დროს მოხდა. როდესაც საუბრობთ იაპონია რუსეთის ურთიერთობებზე და ამ დროს კი ჩრდილოეთის ტერიტორიაზე, რუსეთის მაღალჩინოსნის ვიზიტი იმართება, ეს ამ ტერიტორიებთან დაკავშირებით ჩვენს პოლიტიკასთან წინააღმდეგობაში ქმნის. ამერიკის შეერთებულ შტატებში სამხედრო სახანძრო თვითმფრინავი ჰერკულესი ჩამოვარდა C-130 სამხრეთ დაკოტაში ხანძრის ჩასაქრობად მიფრინავდა. კატასტროფის დროს ბორტზე ეკიპაჟის 6 წევრი იმყოფებოდა. თვითმფრინავის ჩამოვარდნის შედეგად დაიღუპა პილოტი. ეკიპაჟის 3 წევრი კი საავადმყოფოშია გადაყვანილი. ხანძრის ჩასაქრობად ჰერკულესს 11 ტონა წყალი გადაჰქონდა. ევროკავშირის სანქციების საპასუხოდ ირანის სპარსეთის ყურეში ორმუზის სრუტის ჩაკეტვას გეგმავს. ამ ნაბიჯით თეირანი დასავლეთის ემბარგოს პასუხობს. სრუტის ჩაკეტვასთან დაკავშირებით ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში იმსჯელებენ. ირანის მუქარის მიუხედავად ევროპული ნავთობკომპანიები უახლოეს პერიოდში შავ ოქროზე ფასის მკვეთრ მატებას არ ელოდებიან. წლის დასაწყისში ლიტრი ნავთობი 1 ევრო და 78 ცენტი ხირდა. დღეს კი 10 ცენტი თიაფია. რთული სათქმელია, რამდენად იმოქმედებს სანქციები ბაზარზე. ნავთობზე ფასის ბატებას მომხმარებელი 3-5 თვეში იგრძნობს.